მოგესალმებით სტუდიარე და პალეტრატივი გთავაზობთ მოურიგ დისკუსიას დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალადობაზე რომელიც პრაქტიკულად ძალიან გააჯერა ჩვენი საზოგადოებრივი სივრცე ბოლო არა დღეების არამედ უკვე ბოლო წლების განმავლობაშიც იმიტომ რომ სტატისტიკა რომელიც აი ამ გადაცემისათვის საგანგებოდ შევარჩიე საკმაოდ შემაშფოთებელია გასულ წელს 21 ქალი მოკლეს ჩვენ სახელმწიფოში, მათგან 8 მეუღლე მოკლა. წელს უკვე, როგორც გადაცემის წინ მოვიციე ეს ინფორმაცია, გადაცემის ჩაწერის წინ 23 ქალია უკვე მოკლული. და რასთან გვაქვს საქმე, რა არის ეს რა პროცესია, რა იწვევს ძალადობის ასეთ ტალღას და რა უნდა ქნას საზოგადოებამ და სახელმწიფომ. აბსოლუტურად ამაზე გვინდა ვისაუბროთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. წარმოგიდგენთ მათ: ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის; ჯანა ჯავახიშვილი, ფსიქოლოგი; იაკო კაჭკაჭიშვილი, სოციოლოგი; და ეკა ალკომელაშვილი, ქალთა ინიციატივების მხარდამჭერი ჯგუფის ამწყონადი. დიდი მადლობა, რომ დღეს შევიკრიბეთ სტუდიარეს სადისკუსიო სივრცეში და ვისაუბრებთ აი ამ საკმაოდ შემაშფოთებელ ტენდენციაზე. რა არის მართლა ეს რაღაც? ერთი მხრივ თითქოს ცდელობაც იყო, კითხვის ნიშნებსაც ვცვამდნენ აი იმასთან დაკავშირებით, რომ აი რა ხდება, რატომ შეიძლება რომ მოკლან ადამიანი, საერთოდ მოკლან ქალი, მოკლან ქალი იმის გამო რომ არის ქალი და მოკლას მეუღლემ ან ყოფილმა მეუღლემ, და შემდგომ ეს რაღაც ერთგვარი ესეთი დომინოს პრინციპით ვრცელდება და მე სხვა წახალისებით ამ ფაქტის გაგებით უკვე თვითონ ჩადის დანაშაულს. რა არის ეს? რა პროცესია უბრალოდ? როგორ შეიძლება ეს ახსნათ და მე ალბათ ვისაუბრებთ იმაზე, თუ გამოსავალი სად ვიპოვოთ. ებათ ქალებზე ძალადობას და ქალების მიმართ ძალადობას რაც შეეხება, ეს არის სისტემური პრობლემა, ბუნებრივია. ამაზე ახლა საუბარი საკმაოდ შორს წაგვეყვანს და აქ ძალიან ბევრი აგენტი არის, ასე ვთქვათ, და მაპროვოცირებელი ფაქტორი ჩართული. მანამდე სამაიმ კულტურულ და სოციალურ მიზეზებს ჩაუღრმავდებოდეთ, უბრალოდ უნდა ვთქვათ, რომ დღეს რა პრობლემის წინაშეც გავართ და კატასტროფული შედეგი რაც დადგა. კონკრეტულად აი ამ შემთხვევებზე ვილაპარაკოთ, უფრო ფიქრობ ხოლმე, რომ ჯობს რომ ეხლა გავაკეთოთ იმაზე აქცენტი, რა რეალობის წინაშეც დავდექით. სად იყვნენ ის ადამიანები, ის ინსტიტუციები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ამ ძალადობაზე. თქვათ, პოლიცია მუშაობს თუ არა პოლიცია ეფექტურად, რამდენად სრულყოფილია კანონი და რამდენად იცავს ოჯახში მსხვერპლს, სად არის საზოგადოება, რომელიც ძალიან ხშირად არის თანამონაწილე ამ ძალადობის სცენების და თვლის, რომ ეს არის კერძო ოჯახის საქმე. არსებობდა სხვადასხვა მოსაზრებები მაინც და მაინც, რატო იყო ესეთი, როგორც თავად ეძახდნენ, აფეთქებასავით წელს რატო გაიზარდა მაინც და მაინც აი ამ კლუბების რიცხვი, და სხვადასხვა ვარაუდები იყო. ერთი უკავშირდებოდა იმას, რომ ქალები ცდილობდნენ რომ გახდნენ უფრო დამოუკიდებლები, მეორე ვარაუდი იყო ის, რომ ზოგადად საზოგადოებაში იმათ აგრესიის დონემ და ეს აგრესიის დონე როცა მაღალი არის, როგორც წესი ვლინდება ხოლმე ყველაზე მარგინალიზებულ ჯგუფებზე ძალადობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი ბევრი სხვა მიზეზი დასახელდა, რომელთაგან არც ერთის არც უარყოფა შეიძლება, თუმცა კი არ შეიძლება რომ ჩავთვალოთ, რომ ეს არის ერთადერთი განმაპირობებელი ფაქტორი. პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ ხოლმე ძალადობაზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და დავიწყოთ ალბათ ამაზე საუბარი იქიდან, რომ ის რაც ამყარებს ქალებზე ძალადობას, ქალების მიმართ ძალადობას, ეს არის მათ სტატუსთან დაკავშირებული, როგორი სტატუსი აქვს ქალს საზოგადოებაში. იმიტომ რომ ის უთანასწორო სტატუსი არათანაბარი წვდომა რესურსებზე, არათანაბარი გნებავთ, რა ვიცი, წარმომადგენლობა. თუ ის არის ჩაგრული და არ აქვს ხელმისაწვდომობა, თანაბარი რაც როგორც ლოგიკურად გამომდინარეობს, მამაკაცს აქვს,
Maschin ist is das uke aris professorat Was ist das für ein Problem? Ist es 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 das für ein Da ich aus mir sagen treibe, da ist da manche der Bulle, warum Missia ist Karl, Missia nicht hier, warum liegt sie jetzt lieber Gaschüssos, Anar Gaschüssos, da immer da mir nicht Nebas mangelt hat, da hat es ihm auch gelöst, dann hat er es ihm auch gelöst, dann muigt es sich, Robert Tawat Surs, Srulia, da ar gar nicht lieber da Armee, ich bin mir doch lieber schön. Kultura Praktikulat, I am Aretana Barentkumarovit, achtens, I am Taladubis legitimatias, I am Asom. Da Media, Aris. Media selber zahlt, wie soll ich sagen? Überall, I am Gachshire Basompa, ich Dominus Prinzipi, Rogurz, Kuit, Mkholodam Kontext, Chimindaut, Kwa, is Pakti. Rogurz, Chentangteba, Gashukeba, I am Kulelobebis, da mir Pikroprom, Esset, Aris, Ertirti, ma provozire Belli, Amis, Ertirti, Ubralo Dambob. Da ist auch gar nicht rum, aber es ist auch da interessant in den Internet. Magram, ich rum schuckte beim Holodum Kulelupis Pakti. Roma sagt Armucheba, Raria Gireba Mugamas, Rogurmuixa Polizia, Modella de Daisaja Tuar, Daisaja Chen, Urebtum Holodum Kulelupis Pakt. Da mir tut leid, es ist schon etwas, ich habe mal probiert, sie rebelli, schwa, also gerade alle do bisagen, mir drücke leider mir nicht bisagen, normal zu tun, schon debat, da usche lo bis Syndrom. Ich bin nicht da, ich habe nur lo bisagt, wo man sagt, arm und koiba, ragt das um. Die die Madloba, die Exkursion ist, ich habe pirwel, was ist schick, dass mir so die Dame so wie so gut, dann wird das kulturuli, maulena, ist da typisch Kultur, ist schon da. Mit dem Prinzip, dass das Zaladopa, das Kartus, das Zaladopa, das Zaladopa, die Interaktion, die Arikweba, normal. Das ist Chweuli, Michweuli, Chweulebrivi, Norma. Kali, das ist ein Unzieresoba, Spaktivat. Arara Odenobrivs. Kali, das ist ein Unzieresoba, das ist Logik, absolut, das haben wir in der Bari. Und sie ist so, wie es mir macht, hat er toleriert, bis Kultur ist er, als wenn es so gut war. Ne, bis mir um sie ist so, ach, mulli, ganz hohe Bulle, das Haschischat, Sabtret, Sustat, da, es hat Gott legitimisiert, Bulle, Missi Chagura. Ich habe mir das Haus gesehen, dass man erti ist, rum, Knobello, Bazalado, bis mir macht, absolut, das Kelk an ihr Nebiwart. Anu, Bei David Scott, Tatsin war Zaladoba. David Scott, Zinismit, Zaladoba. Da Tatsin war der Zinismit, Aris, Paktur, Kapatone, Wolle, Diskurs. Paktur, Miss Juana, Erika, da Zemme, Magatigi, Talkshow, Ebi. Tatsin ist der Zinismit, Garisch, ja, Boldros, Gott, Arminachia, Politiker, Talkshow, Ebi. Kennamonaklis, hat zwar schon Simitor, Akararis, Ringis, Situation, so als Orda, Perispirebum, Hares. Achwedreben Holme. Da ist Internet normal oder Tarik mehr baro. Faktiurat, das ist der Savit, also Gott, Idzen Samas, Buzardi Taubats. Es ist normal, ja. Da, nun, ideal, aber ich habe Kalebis, Mimar, Zaladobis, Erti, Zaliam, Nishnalovani, Mizesi, Esaris, Patriarchalurik, Ultura, da, ide Isrom, Tkwa, Zaliam, Gavliniani, Institut, Idan, Seti, Rogolizaris, Ecclesia, Ismis, Messigiro, Kalis, Upali, Kmaria, Kmaris, Upali, Mertia, da, Amavedros, Ich habe das Konflikt, das ich habe, das ich habe, Konflikt, das ich habe, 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 das ich habe,
ეკონომიკურად ოჯახს ასე ვთქვათ ჭაპასწევს, გინდა ინტელექტუალურად, გინდა წარმატების ხრი და აი ეს მამაკაცი ფაქტურად ორმაგი პრესინგის ქვეშ არის. ერთი ხრი ვიცის რომ ის პირველი უნდა იყოს და უფალი უნდა იყოს ოჯახში, მეორე ხრი ვერ ქაჩავს ამას და რა შეუძლია რითი არის აღმატებული. მუშტიკრივით არის აღმატებული. ანუ ერთ-ერთი რისკი მომიდა რომ ის მესიჯები მე რისკი მომიდა რომ ძალადობა ფაქტურად და კონკრეტულად ეხ ხალხზე ძალადობა არის პასუხისგებლობის საგანი. რომელიც საზოგადოების ყველა სუბიექტს უნდა ქონდეს. Და ალბათ დღეს, როდესაც ვავრცელებთ ამა თუ იმ მესიჯს, უნდა ქონდეს პასუხისგებლობა, რა შეიძლება მოიტანოს ამან. მაგალითად ის, რომ ქუჩის დარბევის მერე პოლიტიკოსები აფასებენ ქუჩის დარბევას, რომ ნუ რა უნდა გავეკეთებინა, ხალხს უნდა და ემოციების გამოხატვა და ასე ვთქვათ, ხო არ გადავეღობებოდით ამას, არც უნდა დავსაჯოთ. ვთქვათ, მრევლი დასდევდა რამდენიმე ადამიანს სკამებით და იყო მესიჯი რომ ნუ ხალხი აღელვებული იყო და უნდა თამის გამოხარ. ანუ ნორმალიზება ხდება ნებისმიერ ძალადობრივი აქტის. ეს ერთი სხვა და მეორე სხვა როდესაც აი ესე იმპერატიულად პატრიარქალურ მესიჯებს ვავრცელებთ იმ სიტუაციაში სადაც ფაქტობრივად კაცი ისედაც ეკონომიკური და ასე შემდეგ პრესინგების ქვეშ არის და კიდევ ვავალდებულებთ რომ ერთი იყოს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ფაქტობრივად სადღაც ვუბიძგებთ ძალადობისკენ. ანუ ბევრი ანუ ზოგადად ძალადობრივმა ფონმა შეიძლება ამ აგრესიულმა გნებოთ რიტორიკამ გნებოთ ქმედებებმა შეიძლება ხელი შეუწყოს აი ამ ტენდენციას ახლაზე საუბრობ. ზოგადად ძალადობრივმა ფონმა ის რომ ჩვენ ძალადობის მიმართ არა ვართ გძნობიარე და კიდე როგორ ავთქვა განგარს არ ვტეხთ ნებისმიერ ძალადობაზე რომელსაც ხედავთ რაღაცნაირად ხელს ვაფარებთ გაგებით ვეკიდებით, ანუ ძალადობის მიმართ ჩვენ არ გვაქვს განგაშის რეაქცია და ეს არის ერთ-ერთი მთავარი ჩამთვლელი მექანიზმი დომინოს პრინციპისა ძალადობის. ნორმალიზებულია მესიჯები ისეთია, რომ ფაქტიურად ტოლერანტობისკენ არ განაწყობს და კიდე ერთი ტრავმირებული საზოგადოება ვართ, იმიტომ რომ ბევრი კონფლიქტი გამოვიარეთ ამ უკანასკნელ მეოთხე საუკუნეში და მანამდეც და ფაქტიურად ერთ-ერთი რაც აქვს პრობლემა ტრავმირებულ საზოგადოებას ფრაგმენტირებულია, დახლეჩილია და ამ ფრაგმენტებს შორის არის არმიმღებლობის და აგრესიის და სიძულვილის მუხტი. და აი ეს ბოლომდე მუშაობს, სანამ კეთილი ნება არ გაჩდება თითოეულ ადამიანში და განსაკუთრებით კი იმ ადამიანებში, ვისაც გავლენა აქვს და იმ ინსტიტუციებში, რომ მოუწოდონ ასე ვთქვათ ტოლერანტობისკენ. აი მართლა მაინტერესებს თქვენი აზრით. მე ვაკვირდებოდი აი ამ პროცესების კვალ და კვალ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების რეპლიკებს, მოსაზრებებს. მაინც არ მოხდა კონსოლიდირება საზოგადოებრივი აზრის ძალადობის წინააღმდეგ. თითქოს ერთი მხრივ არის რომ ხო, ნუ ძალადობის წინააღმდეგ საზოგადოებრივი აზრის კონსოლიდირება სჭირდება ის რომ ძალადობას არ კონდეს სოციალური ან საზოგადოებრივი ლეგიტიმაცია და აქ სწორედ იმაზეა საუბარი რომ ძალადობას საქართველოში განსაკუთრებით ხალხთა ძალადობას საზოგადოების ხრიდან შეცვალა ის სტატუს გორაზე საზოგადოების ასე ასე ადვილი შესაძლებელი არ არის თუმცა მე ვფიქრობ რომ რაღაცა ძრა ცნობიერებაში და საზოგადოების განწყობებში უნდა მოხდეს ალბათ იმედი მაქვს მე ამის მაგრამ ეხლა მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ამ საზოგადოება არის ახდენს ძალადობის ლეგიტიმაციას ეხლა განსაკუთრებულ ან განსხვავებულ რეაქციებს საზოგადოების მხრიდან არ უნდა ველოდე ეხლა როდესაც ძალადობაზე ვსაუბრობ და განსაკუთრებით ქალთა მიმართ ძალადობაზე ვსაუბრობ და მას ვფიქრობ რომ ორ დონეზე უნდა ველაპარაკოთ ერთია რაც ეკამ თქვა სისტემური დონე და რაც სისტემური მიზეზები და სისტემური მიზეზებიდან გამომდინარე მე ვფიქრობ ძალადობა ძალიან მყარი ასე ვთქვათ სტანდარტია პოსტსაბჭოთა საქართველოში რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები არ მომხდარა და მეორე უნდა ველაპარაკოთ აი ახლა სიტუაციურ მიზეზებზე მაგალითად მაინტერესებს რომ რატო მაინდამაინც აი ბოლო ერთი წლის მანძილზე ბოლო თვეების მანძილზე მოხდა ძალადობის შემთხვევების აღზევება და ფიქრობ ასე ვთქვათ ამასთან დაკავშირებით შესაძლო პასუხებზე. ხა რა შეიძლება სისტემურ მიზეზებს აქ ითქვა, მე ბევრს არ გავიმეორებ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ რასაკვირველია ის რომ ჩვენ ჯერ ისევ პატრიარქალურ კულტურაში ვცხოვრობთ, თუმცა ეს არ არის ასე ვთქვათ კლასიკური გაგებით პატრიარქალური კულტურა, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით რომ
totalitarული თავდასაკვირველია, მაგრამ ნუ არ არის ასე ვთქვათ ერთმნიშვნელოვნად ან ცალსახად პატრიარქალური, იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობთ ადამიანებს, ქალებს განსაკუთრებით, რომლებიც სწორედ აი ამ კულტურის წინააღმდეგ იბრძვიან, პატრიარქალური სტანდარტების წინააღმდეგ იბრძვიან საკმაოდ წარმატებულად სხვა შორის. ამიტომ მე არ მინდა ქალებს მოვაცილო პასუხისგებლობა სწორედ პატრიარქალური სტანდარტების გამყარების, თქვა გზაზე. მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ის რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ კულტურაში, რომელიც სადაც ქალი არის განიხილება როგორც ქმრის მორჩილი და აი ამ დამოკიდებულებას ამყარებს ძალიან გავლენიანი სოციალური ინსტიტუტები, მათ შორის ეკლესია რა საკურულე პირველ რიგში, ამაზე უკვე ითქვა და ამის უარყოფა არ შეიძლება. Ну მეორე სისტემური მიზეზი ეს არის, რასაკვირველია ძალიან ცუდი სოციალური ეკონომიკური პირობები საქართველოში, უმუშევრობა, სიღარიბე, რა ვიცი, სიღატაკე და შემდეგ, რომელიც რასაკვირველია ადამიანებში ბადებს ფრუსტრაციას, უიმედობას და აი ეს უიმედობის და უპერსპექტივობის განცდა რაღაცნაირად ტრანსფორმირდება ორი მიმართულებით, არა? ერთი მხრივ დეპრესია შეიძლება ჩავარდეს ადამიანი და მეორე მხრივ ის შეიძლება გახდეს აგრესორი. ანუ დავაკვირდებით ბოლო 25 წლის ისტორიას, ახლა იყო იქ დეპრესიული ციკლური მომენტები ხო, მაგრამ ასეთი ტალღა. ხო და ამიტომ ის სწორედ ეგ ვთქვი, რომ ამ სისტემური მიზეზების გვერდით ჩვენ უნდა დავფიქრდეთ რა ხდება ახლა. და მე მაქვს ერთი პასუხი ამასთან დაკავშირებით, ამ პასუხში არ მგონია რომ თლათ ორიგინალური იყო, მაგრამ ну ай то ორი წლის წინ და ბევრი წლის წინ ისე რაღაც გამახსენებენ ახლა იმ 9 წელს, მაგრამ სახელმწიფო იყო რაღაცნაირად მონსტრი და სახელმწიფოს წინაშე შიში თითოეულ მოქალაქეში რომ ის დაიჯება, ესე იგი რაღაცა დარღვევისთვის არსებობდა. ახლა სახელმწიფოს როგორც ესეთი მონსტრის ხატი, ну თუ არ განეიტრალდა ყოველ შემთხვევაში ცოტა მოჩლუნგდა, მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა. თითქოს სახელმწიფოს აღარ უკავშირდება ტოტალური მოსმენები, აღარ უკავშირდება ნულოვანი ტოლერანტობა, აღარ უკავშირდება ძალადობის სისტემა. არა, არა, არ მოხსნილა ეს დღისასწრიდან რასაკურველია, მაგრამ ну რაღაცნაირად ამის მოჩლუნგება მოხდა და იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო აღარ არის მონსტრი, მაშინ აი ეს ხატი, მონსტრის ხატი სახელმწიფოდან თითქოს გადადის ადამიანზე, არა? როდესაც საზოგადოებას არ აღმოაჩნდა უნარი რაღაცა თვითორგანიზების იმის რომ თვითონ დაიცვას, ასე თქვა, თვითონ იყოს როგორც მოქალაქე სოციალური წესრიგის გარანტი, არა? ის იქცევა მონსტრად, ის იქცევა ის ჩაანაცვლებს სახელმწიფოს როგორც მოძალადე და ეს მე ვფიქრობ რომ მამაკაცებში განსაკუთრებით აი ამ განცდამ რო ის არის ასე ვთქვათ სახელმწიფო რომელმაც უნდა ის არის სახელმწიფო ამ შემთხვევაში ოჯახის სახელმწიფო რომელსაც შეუძლია გააკეთოს ყველაფერი რაც მოესურვება ანუ იყოს თვითნება აი ეს განცდები გაძლიერდა მე მგონი მას შემდეგ რაც კიდევ ერთხელ ვამბობ სახელმწიფო მოიხსნა, ასე ვთქვათ, მანტია მონსტრის, რომელიც მას ჰქონდა რასაკვირველია წინა ხელისუფლება. აი ზუსტად ეს მინდოდა ახლა გისმენდი და დაუკავშირე, არ ვიცი რამდენად სწორად, რამდენად მართებულად, აი ამ ლოგიკას რაც ახლა იაგო საუბრობდა, ანა ის ფრაზა, რომელიც სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლის გამოიშვენა, თუ აი უბრალოდ ქალები კლავენ ცოლებს. მე კრები უკაცოდ კრები კლავენ ცოლებს. მე ზუსტად ამის ახსნა მინდა, აი რას ესე მარტივად რატო მოძებნეს ესეთი მარტივი ფორმულა, როდესაც სხვა ტიპის პასუხისმგებლობა უნდა აეღოთ, ვიდრე ამ კითხვაზე თქვენს პასუხს მოიშენდეთ, ახლა რეკლამა იქნება და რეკლამის შემდგომ ჩვენ ისევ ამ კითხვით განვაგრძობთ საუბარს. Altaflora unikaluri elektroliti saprangetidan ukve sakartvelos aptiakebshi igavit janmrteli da izrunet tkveni ojakhis tsavrebze Altafloras migeba shegizliat ekimis danishnulebis garashets Bionex laboratoriam gaatsotsla bunebis organuli saotsreba metsnierulat chemotsmebuli da gamotsdili organuli mtsenareebisgan shekneli Bionex organika 3 tvis manzilze mudmivi gamoqenebisas 90%-it acherebs tmis tsvenas da khelsutsqobs akhali tmis amotsvas
Bionexi. Ყველაფერი რაც აუცილებელია თქვენი თვისთვის. ხარცნობის მოყარე, გიყვარს კროსვორდები, თამაშები და თავსატეხები. მაშინ არ უნდა გამოგრჩეს საბავშვო კაროსელი. შემოწმებით გაზარდობი ჟურნალი ბავშვებისთვის. ყოველ პარასკევს. ახლა უკვე ცალ-ცალკე. გოგონებისთვის და ბიჭებისთვის. წაიკითხე, ამოხსენი, გააფერადე და გაიგე მეტი საბავშვო კაროსელთან ერთად. ძალიან მიხარია რომ გიბოვე. თუ ასე ნერვიულობთ, მე მკვიდრე უფლისწული კარიაში რატომ გავუშვით? რა დაგიშავათ გადასახლებისთვის რომ გასწირათ? ჩემზე კარგად იცით დიდებულებმა რაც მოითხოვეს. ისიც კარგად ვიცი ვის ემორჩილებიან ეს დიდებულები. Sonia. Radom brazdebi, rodesats uflis sultan ertad mkhedo. Albat. Gulze er mekhateba da imitom. Savsrat gavkhar dedashens. Shvilo radom ar mitkhari. Radom dami males belaper. საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის მონაცემებით 2007-2014 წლებში საქართველოში სულ 4935 ოჯახური კონფლიქტი დაფიქსირდა. ოჯახში ძალადობის მხრივ რეგიონებს შორის თბილისი ლიდერობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ოჯახური კონფლიქტების მიზეზები ხშირად ქონებრივი დავა, ეჭვიანობა და ალკოჰოლური სასმელების ხშირი მიღებაა. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ძალადობის კუთხით 2007 წელს დაფიქსირდა. ეს მაჩვენებელი ყველაზე დაბალი 2009 წელს იყო. რა შემთხვევაში ამართლებენ თბილისის მაცხოვრებლები მამაკაცის მხრიდან ქალზე ძალადობას და რას მოიმოქმედებენ მსგავს სიტუაციაში? სტუდია რე მოსახლეობის აზრით დაინტერესდა. ზოგიერთ შემთხვევაში ამას გამართლებულს იქნება გააჩნია ქალმა რა დააშავა. თუ ღალატა სიკვდილი ნამდვილად არის გამოსავალი. მოკვლა ძალადობის მერანაირ პრობლემას ვერ დაუფიქრებლად ჩავერევი. ფიქრობ რომ ყოველად გაუმართლებელია ქალზე და ყველანაირ ძალადობა საერთოდ და თუ მიმართავენ შესაბამის რეფორმებს ძალიან კარგი იქნება. Ну დავეკო ერთია და შევეცდები გავანეიტრალო სიტუაცია თვითონ ეგ მეორე კიდე. არ უნდა უღალატოს, ცოლს უნდა იყოს ერთგული და ძალადობა არ უნდა იყოს. მაგ დროს ჩავერები იმ შემთხვევაში პატრულს გამოვიძახებ და ეგ. ჩემი აზრით ესაც ანუ მამაკაცი ძალადობს ქალზე, ეს არის ყოველდღიური დაუშვებელი. მე არანაირად არ ვამართლებ ამას. Ну, რა თქმა უნდა, თუ შესაძლებელი მექნება ყველანაირად დავეხმარები ქალს, არანაირად არ მიმაჩნია გამართლებულად. ისტორიულად ქალებს ყოველთვის პატივს სცემდნენ და ეხლა რა ხდება? რომ მიშინოდეს მაინც ჩავერევი. მე მამაკაცს არ გამართლებდი, იმიტომ რომ ქალი პირველ რიგში არის სუსტის ხესის წარმომადგენელი არის და აი იმ შემთხვევაში, რა ქვია, ქალს ძალადობას მე უარყო. მამაკაცს ძალადობდეს ქალს. შემთხვევა მე პირადად არ მქონია, მაგრამ რომ მქონდეს, არა მე მათ ურთიერთობაში არ ჩავერევი. შეიძლება შევეცარე, აი დიდი სიამოვნებით გამოუძახებდი, ოღონდ აი პატრული იქნება თუ რაც იქნება იმ შემთხვევაში. თქვენ პირადად არ ჩავერევი? აი მე პირადად არ ჩავერევიოდი, იმიტომ რომ ჩავერიო, აი შეიძლება უფროსთან ერთ პროცესში მე ჩავარდი რა. ქალების ხმა ასე ერქვა მდუმარე აქცია პერფორმანს, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის წინ 21 ოქტომბერს ჩატარდა. ამ ფორმით მოქალაქეებმა ქალების მიმართ ძალადობის გახშირებული ფაქტები გააპროტესტეს. მე აქ მოსვლით ერთის ხრივ გმობდი ძალადობას, რომელიც ხორციელდება, რადგანაც მიმაჩნია, რომ ძალადობა ნებისმიერ ადამიანზე ჩემზე ძალადობასაც ნიშნავს და მეორეს ხრივ ყველას მოუწოდებ, რომ ვიყოთ ერთმანეთის უფლებებისადმი სოლიდარულები, რადგანაც მხოლოდ ერთობლივად შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ ნებისმიერი ადამიანი თანასწორად სარგებლობდეს კანონით და კანონი იცავდეს მას თანა. ქალები და კაცები იბადებიან ერთნაირი უფლებებით. და დემოკრატიული სახელმწიფო ქვეყანა და იქ სადაც კონსტიტუცია არსებობს
არ უნდა იყოს ის სივრცე, სადაც აღიარებული იქნება ჩვენი ერთნაირი უფლებები. დანაშაულის პრევენციის მიზნით აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას კონკრეტული მექანიზმების შემუშავებისკენ მოუწოდეს. Მადლობთ, ჩვენ საუბრობთ ძალადობაზე, ხალხთა მიმართ განხორციელებულ საკმაოდ ძალადობრივ აქტებზე, რომელიც ხშირია ჩვენ საზოგადოებაში ბოლო ხანებში, სტუდია რეს და პალიტრატივის დღევანდელი დისკუსია სწორედ ამ თემას ეხება და ჩვენ რეკლამის წინ ამ საკითხზე გავჩერდით ანა არგანაშვილთან გადავედი კითხვით, უბრალოდ ქმრები კლავენ ცოლებს. Ეს იყო ფორმულა, რომელიც მოვისმინეთ. კი ბატონო, ჩემთვის ეს არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პასუხისმგებლობის მოხსნა. Ანუ ძალიან მარტივია ეს გაიტანო და აბსტრაქტულად ესეთ ფორმულირება გააკეთო და ამ დროს არ თქვა მაგალითად ის, რომ პირველ იმიტომ რომ სახელმწიფო არის სუსტი და სახელმწიფოს არ ქონდეს სასურველი აბსტრაქტული ფორმულირებაა ჩემთვის. აი მე გეტყვით კონკრეტულ მიზეზებს. Სახელმწიფო მაგალითად ხელისუფლება და ბოლო წლების განვითარებული სიტუაცია, რომელიც მე მაგალითად მოდელირებას მიკეთებს აგრესიისა. მუდმივი აგრესია, რაც აქვს ერთმანეთში ამ წინა ხელისუფლებას, ახალ ხელისუფლებას. მე რო არ ვიცოდე, რომ ეს პარლამენტში ხდება, ეს ჩემთვის ზუსტად იგივეა, რაც აი ქუჩაში რო ხდება, ძალიან ცუდი აგრესიული ფაქტი. თუ ის ხელისუფლების პირი ამას ვერ ხვდება, რომ მოდელირებას აკეთებს თავის მოსახლეობაში, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ძალადობა სახელს ვერ არქმევს, როგორც ჯერ ამთქვით, რომ ეს პირდაპირ ძალადობა არის მოდელირებას აკეთებს, როგორც ერთმანეთს ექცევიან. აბსოლუტურად სასტიკად შეურაცხყოფები, რა ვიცი, მიწასთან გასწორება, რასაც ქვია. ეს ერთი. მეორე პასუხისმგებლობის მოხსნა. მთელი სახელმწიფო სისტემა, ჩვენი სისტემა, მაგალითისთვის მოიყვანოთ, სოციალური დაცვის სისტემა როგორი გვაქვს? ვინც არის ძლიერი, ის გადარჩება. ვინც არის სუსტი, ის აუცილებლად მოკვდება. ჩვენ ვიცით, რომ მოხუცებისთვის სოციალური დაცვის სისტემა არ გვაქვს და ჩვენ რამდენი მათგანი კვდება მაგალითად შიმშილით. ოღონდ მე სერიოზულად ვამბობ, ეს არ არის აბსტრაქტული, შიმშილით პირდაპირი გაგებით ან ქუჩაში გაშვებით. ანუ მთელი ჩვენი სოციალური სისტემაც ისეა მოწყობილი, რომ ვინც სუსტია, ის დაიჩაგრება, ვისაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში აქვს ძალა, ის წავა წინ და სახელმწიფო ამ ბუფერის როლს არ ასრულებს, რომ მე მაცალოს, რომ როდესაც აღარ ვარ შრომის უნარიანი, გადავრჩე და ხო, ანუ მე იმას ვამბობ, რომ ზოგადად მთლიანად სისტემა არის ისეთი, რომელიც კონკურენციაზეა, ასე ვთქვათ, ორიენტირებული, ძლიერის გადარჩენაზე ორიენტირებული და ეკას ნათქვამს გავიმეორებ, რომ ჩემთვის ეს ასახავს ამას. ამიტომ რომ არ ხდება უბრალოდ არ კლავენ, უბრალოდ არ კლავენ. კლავენ იმიტომ, რომ ეს არის სუსტი, ეს არის ძლიერი იმ შემთხვევაში სიტუაციურად შეიძლება ზუსტად იმიტომ, რომ ამ როლიდან ამოვარდა, სუსტის როლიდან. თორე ზოგადად მე პრობლემა მაქვს თვითონ სახელმწიფოში არადომინანტური ფენის დაცვის მიმართ. არავინ არ კითხულობს სახალხო დამცველის ანგარიშებს. რამდენი წელია ვწერთ, რომ ბავშვები დაწესებულებებში მიტოვებული მალნუტრიციით და ფილტვების პრობლემით და სუნთქვის უკმარისობით გარდაიცვალნენ. ეს არავისთვის პრობლემა არ არის საერთოდ. რატო რახან ვერ ლაპარაკობს? და რახან ხანდაზმული ვერ გამოვა და ხმას ვერ ამოიღებს. ანუ მე საერთოდ მგონია, რომ ჩვენ სახელმწიფოში არის, ასე ვთქვათ, დადებული დიდი ინვესტიცია იმაზე, ვისაც შეუძლია, რომ ანუ რაღაც ერთგვარი მატრიცა დავხვრათ, ხო, ახლა რომ სახელმწიფო არის სუსტი და თან ის ხელს უწყობს ან თავისი უმოქმედობით, ან თავისი ინტერესებით, არ ვიცი, ამ შემთხვევაში ამ ძალადობრივ გარემოს, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს მე ეს ყველაფერი, ეს არის მატრიცა. ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს სისუსტე იყოს ისეთი მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ფაქტორი. ერთი რამ არის, რომ ვერ აცნობიერებენ, ვთქვათ, საფრთხეს. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ პრაქტიკულად ჩვენ ქვეყანას ახლა გარედა რო შევხედოთ, ჩვენ ქვეყანა არის
Ist ja auch mal überraschend, obwohl schließlich das Kanon der Blutdonation, dass gerade Magram, du kannst mich nicht realisieren, die Situation ist, ich kann nicht schauen. Sag mir mal, warum ist es so, dass ich mich nicht realisieren kann? Ich habe mich nicht realisieren können. Ich habe mich nicht realisieren können. Tavis Rosesanam, sagt du da im Kanon ist mir gebannt, damit du dich, man am Dezarse, wo das die Utrepatische Sankt Jorum ist, Hamsanoban, galt, wenn du kitzest, kommt das Chabare Bulder, am Densensitiv Uriko, wenn du kitzest, am Sagetris, mir hat Kassa gebiacho, Sulet, Porma Uriko, es kommt. Rugurzaris, Antanas Sorbis, Samukmedo Gegmas, Punebrues, Chirdeba Schesulus, Amas Chirdeba Pinase. Arasodes, Chuen Sachensipos, Arzerti Tetri, Archaudia, Tavisi Biujetidan, Am Gegmebis, Ganhorzirlebash. Is Pinansteba, Magaltat Sidas, Programm den Antu, Norwegism Tauroba, Kadaichtistan Hasimashi, Rundkat, Es Samukmedo Gegmas Schesulus. Es Nishnasimas Rom Sachensipo, Arachiarebs prioritetat, ein utanasorobis dadlevas, razedach chuen saubrat. Es ist ein Rom chuen, rogurz kalebi, aravart mistuis prioritetat. Budget in Angola per se akut sakmarisitanha, arasodes arakta mistuis sakmarisitanha. Ich hab dazu ist Budget, Alles soll die Priorität sein. Aber Zalem ist schon mal ein Ganz Martot, der konkret Uladrari, Sam Gegmashi, Ira Mothone Biecha de Bulli, Romelitz Ansamok mit Gegmashi, Romelitz Unda Schesuldes, da Romelitz Araux, da Ushet Assetit bis zu Zongodoban Tavrobas. Daniel Martel, Samok mit Gegmashi, Magalta Tevsro, Kalebs und der Kontet, Sozialer dazu. Es kommt Serie, berühmt. Meore Helit, Zustat Vizitrom, Kali Romelisari, Sigarbis Horskemo Tojashi, Rogorski Gachteba Zaldobis, Schwerpilda, Gava am Sachildan, Dagargau, Sim, Umziris, Schemzeobas, Razari, Sigarbis Horskemo, Schemzeob. Anochto, bitte, Razari, Sam. Das ist Vergadis, aber Magram Chuan Chebit, Jergida, Philosophie ist Donese, Zaldo Bishes, Habinet, Ratom Haris Dautzol, Himtom Haris Dautzoliro, Datk Magak, Dade Bulli, Muchose, Da Sigarbis, Schwarzkommod, Musachlev, Dazis Programm, Richaus und Schwerblips. Zalien Marti, wie? Oh, nun, Akrasakorola, Schegul, Jod, Mechanismen, Sachen, Tipos, Mirschemuschab, Mechanismen, Zarum, Tarasak Marisia, Zaldo Bishes, Schwarzkommod, Bidas, Zavadam, Rčeva ga marđobuli, mi uhodavat im isaro. Izgamarđobuli je im dus, odesac, kali aris dačagruli, kali aris zaladobi suherpli, magram imitu armidi sahli dan rom, arsadara. Nu rasakuroli, nu vermidis imitor, sakutrebas gara, magal terti zalien patara titkos detalija, magram
Karl Schäuble prätestiert, dass er das Holding sagt, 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 dass er das Es dann tulia. Ich gebe Tausche Saprebe. Sag mal, es hat Motrobilia. Jerti Arak im Tausche Saparchi, Mschwerupus, Zaganus has Roliva, die Taurevisupleba. Sag mal, Ches Rodulia, Missi. Ich hoffe nicht so pleba. Pirobe, wir haben Tausche Saparchi, aber wir haben den nicht. Die Terrasse lässt Igma, ich sage, Kallo, Melito Jachidan Modis, dat Oeps, Tundat, Kmar, Romelit, Romel Matis Galacha. Aresari. Die selbst Gadadis hat gerade sind sie mit Zentrikalse. Stigma. Bei Historie damals wenn ich rum so red, imitom. Kann man da moit minus? Imitom ich habe es rum. Erti ara auch so soziale Garantie bitte mehr oder zerlegschirat alles auf Bari Bauschäbs. Achtmoment. Bauschäbs Interesse habt ihr das akkurat da? Nun, ei. Sazugado bis da mal kitte bulle basen. Dann tuliat Kaudzlo Sazugado bribt nechs es. Ar endobian rastavaria, imis gamorov, tkvat araris sakmarisi tsodnis done, riskebis shesakheb, romeltsats sheitsavs ojakhuri zaladobis situatsia, poltsieli amas ar ganikhilavs sasitsotslo sashishroebat. Da is advilat izi ro ari inglisuri situa, kho advilat ekideba, ubralot ekideba amas. Da amis gamo faktiorat adreuli gartskhlebis sistema saertot ar mushaobs. Amitom tkvat institutsionul mekhanizmebze tu midga sakme sastrapo dakhmarebis Ertet Polizei suprosi gwone baro khalkho mets daminde to ai am otakhebshi otakhshi samusha otakhshi miziso mozalade mteli ghameo da et shemtkhovitsit rom are zalada tsolze tsaiqonas da tqeshi datoves sanam tqidan gamovido da gamokhes ah kho anu
იცით როგორი პატარა, მაგრამ ლოგიკური ხარვეზები გვაქვს, ვერაფერთ ვერ იმუშავებს პოლიცია, რომელსაც მთელი ღამე უნდა ატაროს სამი მოძალადე ჩასმული მანქანაში პატრული, რომ გამოფხიზლდეს. Magra mamas meures mukrivana sul imas vambob dro megunia im shekhodrebis drosats randomdirme tsarmoijra ubrolot es sakitkhia es statistika es qbatagepuli statistika romis saertot khsenebas ge zalyan aghizianebt am danachablobis statistika imito ro nu tlian ro autsileblat es aris ragatsa provotsirebuli es sheket am dros realurat chvem sabrot chaslil statistikas is rom dainakho და შეაფასო რამდენად ეფექტიანი არის ეს მექანიზმი, რომელიც აქვს სახელმწიფოს, ხო, სად არის მართლა ეს დეფექტები. უნდა გქონდეს ეს სტატისტიკა, ის რამდენი ზარი შემოვიდა, რამდენზე როგორი პასუხი გაიცა, სად რამ ორდერი გაიცა, თქვა სასამართლომ რამდენი, უფრო სწორედ პოლიციამ რამდენზე მოახდინა რეაგირება, სასამართლომ რამდენი ორდერი გასცა. რა შედეგი დადგა ამის შედეგად, ხო? ყველაფერი ამის დაჯერება გვაჩვენებს, რომ სადღაც არის, ხო, ეს აღლის თავი და რაღაცა არ მუშაობს. მაგალითად, ის რომ სასამართლოს თუ ჭირდება, ხო, მაინცდამაინც სასამართლომ თუ უნდა გასცეს ის ორდერი და მიდის ეს ქალი და მთელი დღე უნდა გაატაროს ამ ბავშვებიანად სასამართლოში, ხო? ხშირად თავს არიდებს უბრალოდ ამას, იმიტომ რომ არ შეუძლია ამისი გაკეთება. მაგრამ ეს ხო, ეხლა ცუდ სიტყვას ვეტყვი და ცუდ რაღაცას ძალიან დამზაფრავი არის, როცა შეუძლიათ გითხრანო, ვიცით რა არის ამას თალკე მუშაობა, დრო და ფინანსები ან რესურსები ჭირდება, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან დამზაფრველი. განსაკუთრებით ეს ბოლო შემთხვევა რო იყო მართლა. იმიტომ რომ პრაქტიკულად არიცავდა აი კალკულაცია როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს ბიუჯეტისთვის, მაინტერესებს ის რაჯდება აი ამ ქალების სიცოცხლე, რომ ამაზე პასუხი მაინც გაგვცენ, გითხრა. იქნება გაგვიშევაგროვოთ. იქნება შევაგროვოთ ეს ფული და მივცეთ ჯიბიდან შევაგროვოთ ეს ფული. ამჟამად ბოლო ისტორია ახსენეთ ამ შემთხვევაში სად რა ეტაპზე იყო ეს შეცდომა დაშვებული? ან უყურადღებობა, ან უმოქმედობა სახელმწიფოს. უფრო სწორედ აქ არ იყო, აქ კანონის დეფექტიდან ქონდა უფრო საუბარი, იმიტომ რომ მუქარაზე რეაგირება ის რომ თქვათ ემუქრებოდა ის მოძალადე ყოფილი ქმარი ამ ქალს და პრაქტიკულად ნუ პოლიციას ერთადერთი რაც მექანიზმი ხელში ქონდა ამის საფუძველზე დააწერინეს ხელწერილი, რომელსაც არ აქვს იურიდიული ძალა. რომელსაც არ აქვს. იცით რას პასუხობენ პოლიციელები? მე რომ მუქარაზე რეაგირება გავაკეთო, იცით რამდენი შემთხვევა მექნება და რა ვუყომე ამ შემთხვევაში? აი ეს არის რეალური სტატისტიკა. აი ეს არის სტატისტიკა. აი ეს არის რეალური სტატისტიკა. 5000-მდე ზარი შედის და 300-ზე რეაგირება ორდერის საშუალებით. 4700 როგორ არის ახლა, რომ ვიკითხოთ, კარგია. წელიწადში. მაშინ ალბათ გადაცემის ბოლოსთვის აი ამ კითხვების რაღაც კონტურებით, პასუხების კონტურებით რო შემოხაზოთ, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო? გარდა იმისა რომ დაუშვათ სამოქმედო კიდე უფრო მეტად დახვეწოს. მე ვერ ვიტყვირო ცალსახა სახელმწიფომ თავისი პოლიტიკომ და გაამკაცროს და ასე ვთქვათ გამკაცრების მიმართულებით. გამკაცრებაში გულისხმობა რა, რომ პატრული აუცილებლად მივიდეს ყველა გამოძახებას. კანონი იყოს უფრო მკაცრი, იგივე შემოკავებული ორდერით გათვალან დამცავი ორდერით გათვალისწინებული მოთხოვნების დარღვევაზე და ამ შეიძლება რაღაცა გამკაცრების თვალსაზრისით ვიფიქროთ. ან და მაგალითად, როდესაც ხორციელდება მუქარა, პოლიციელს კონდეს უფრო მეტი და შეგი უფრო მეტი მექანიზმი ვიდრე ხელწერილის დაწერინება მოძალადის მხრიდან, ხო? შეიძლება გამკაცრების სტრატეგია ეს არის ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი. შეიძლება ვიფიქროთ, ნუ არ დავარქვევდი ამას ლიბერალიზაციას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თანამშრომლობაზე იგივე თუნდაც მოძალადესთან, ხო? ამ თქვა პენიტენციურ სისტემაში შემოვიდა ესეთ მექანიზმი, როგორც არის განვიდების მექანიზმი, როდესაც ციხიდან გამოსულ ან პირობით მსჯავრდებულთან ის იმყოფება არა მხოლოდ ასე ვთქვათ პოლიციური ზედამხედველობის ქვეშ, არამედ მასთან მუშაობს ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი, რა ვიცი, და მედიატორი მსხვერპლსა და აგრესორს შორის. დიახ, და ამიტომ აი იქნება აი ეს მედიაციის მექანიზმები გაზლიერდეს სწორედ, რომ საქმეში ჩაერთოს უფრო აქტიურად ყველა ის ადამიანი, ვინც აი ამ სოციალური რეაბილიტაციაზეა მომართული, არა, იგივე ფსიქოლოგები, სოციოლოგები, სოციალური მუშაკები და ამ აი ამ ლოკალურ სოციალურ სივრცეს, სადაც არის ცოლი და ქმარი და სადაც არის ძალადობის ფაქტები, იქ ვერ შედის დღეს რეპრესიული
მექანიზმი და უშოთ სახელმწიფო ხო პატრულირებ მიდის პოლიცია ვერერება ორივე მექანიზმი და მოსინჯო როგორც და უშოთ ისეთი ლიბერალური მექანიზმები რომ მივიდეს უფრო მეტად მეტი ეფექტიანია ანუ ეს ამას საერთაშორისო გამოცდილება გაჩვენებს არსებობენ მაგალითად სოციალური მუშაკები რომლებიც ოჯახური ძალადობის პრობლემებზე მუშაობენ და დადიან ამ ოჯახებში და პოლიციელთან ერთად მიდის დამოუკიდებლად მიდის მოკლედ მთელი რიგი кейსები ეს არის მეცნიერება რომელსაც თავისი ლოგიკა აქვს და ეს ლოგიკა ჩვენთან ჯერჯერობით არ მუშაობს ჩვენთან არსებობს მხოლოდ ხისტი პოლიტიკა და როგორც ჩანს ეს ხისტეც არ არის საკმარისი არა ესე იგი ანუ კომპლექსური მიდგომაა საჭირო ამ პრობლემის მოსაგვარებლად სადაც საჭიროა უნდა ჩართოს ფსიქოლოგი სადაც საჭიროა ძლიერი ხელი უნდა ვაჩვენოთ ეს ძლიერი ხელი ჩემი შემოთავაზება სახელმწიფოსთვის იქნება ესეთი დასხდნენ და კითხოს სხვერპლს რა გჭირდება კითხოს რისკის ჯგუფ მოძალადეს რომლებიც არსებობენ რა გჭირდება და კითხოს აღმასრულებელს რა გჭირდება რომ შენ უკეთ შეასრულო შენი ფუნქციები ანუ უნდა დაიწყოს სუფთა ფურცლიდან იმის გარკვევა რა ჭირდება ამ ადამიანს ამას ქვია ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული ხედვა ანუ მიდგომა. იმითია კი არ დაიწყოს რომ მე მაქვს 1 მილიონი და ახლა რამენაირად უნდა დავხარჯო და ამას თუ დავაფინანსებ, ამას ვერ დავაფინანსებ. არა, რა თქმა უნდა. უნდა დაიწყო კითხვით, რა ჭირდება ამ ადამიანს და ასევე პროფესიმე ძალიან ნერვიულობ ხოლმე, როდესაც ძალიან ბევრი წესიერი პოლიციელი ვინახავს, რომელსაც აქვს ფანტასტიკური ხედვა. მე რა მწერენ ხოლმე. აი მინდოდა ეს გამეკეთებინა და სად წავიყვანო ეს, თქვა, სხერპლი, რა ვიცი, სად წავიყვანო მეუბნები, სახში წავიყვანე. უნდა კითხონ თავიანთ თანამშრომლებს რეალურად რა ხდება და გამოვიდნენ აი რა ქვია დისკურსიდან რომ ჩვენ გვაწუხებს და შევიმუშავებთ სამქმედო გეგმას ვერ დაწერენ მაღალი თანამდებობის პირები ვერ დაწერენ სამქმედო გეგმას დაწერენ აი ველზე მომუშავე სპეციალისტები სულ ყველა პრობლემა იციან და გეუბნებიან განაარმინდა მეც თუმცა მაღალი თანამდებობის პირებმა მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებმა პასუხისგებლობა უნდა აიღონ რა თქმა უნდა ხა ეს პასუხისგებლობა ფუნდამენტურია რომ უნდა გამოხატონ ამის პოლიტიკური ნება და თქვათ ერთი რომ აღიარო ეს პრობლემა და ეს არ ჩათვალო რაღაცა კერძო კრიმინალის შემთხვევით მაგალითად იმიტომ რომ ქალებზე ძალადობა ქალების მიმართ ძალადობა არ არის ჩვეულებრივი ოჯახში ძალადობა ხო ეს არ არის ჩვეულებრივი კრიმინალი და ჩვეულებრივი სტატისტიკა მუდმივად ამას ვიმეორებთ იმიტომ რომ ეს არის იგივე როცა ქუჩაში ადამიანები შეიძლება ჩხუბობდნენ ან ებრძოდნენ ერთმანეთს, იმიტომ რომ ოჯახი არის ის ადგილი რჩება დღემდე იმ ადგილად, სადაც ადამიანი ყველაზე უფრო დაცულად უნდა გრძნობდეს თავს, ასე ვთქვათ, ბოლო თავშესაფარი. და აუცილებლად უნდა ერეოდესაც რომ გაითვალისწინოს რომ ეს არ არის კონკრეტული ოჯახის საქმე და შიდა საქმე, რომ მოქალაქე უნდა დაიცვას ყველგან, მათ შორის ოჯახშიც როდესაც ხდება ძალადობა და ის ყველგან უნდა იყოს დაცული. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა აი ამ ლოკალურ, ასე ვთქვათ, საფეხურებზე საუბრობთ და ის რაც შეეხება იგივე მიზეზებს, რასაც ვამბობდით, ის რომ ამისი, ასე ვთქვათ, მთავარი მაპროვოცირებელი და გამომყარებელი არის ქალის არათანაბარი სტატუსის საზოგადოებაში. რომ დაიწყოს ამაზე მართლა მუშაობა სახელმწიფო დაინახოს, რომ თუ არ მოაგვარებს ამას, ფუჭი იქნება ნებისმიერი მისი ჭარბებში, რომ ვთქვათ, პრევენციული მოქმედებები. თუ ეს არ ჩაიდო განათლების სისტემაში, თუ ეს არ გახდა სახელმწიფოს პრიორიტეტი იმისათვის, ამ პრობლემას ასე მარტივად ჩვენ ვერ დავწერებთ და თუ არ ჩაერთო ყველა აგენტი მედიიდან დაწყებული, არ ვიცი, სკოლა, უნივერსიტეტი, ეკლესია. არა, ძალიან ადვილია, როდესაც გადაწყვეტავენ, მე ესე ვფიქრ. მე მგონია, რომ აი სამი პლასტია ძირითადი, თუმცა ბევრი მრავალგანზომილებიანი პრობლემაა, მაგრამ ალბათ პირველი პლასტი არის ინსტიტუციური მოწყობა. იმიტომ რომ თქვათ კანონი არსებობს, მაგრამ უნდა გაცოცხდეს. თუ კანონის ახსრულების მექანიზმები არ იქნება და ინსტიტუციური მექანიზმები არაფერი არ შეიძლება. და არ არის საჭირო ველოსიპედის გამოგონება. არსებობს მოდელები, არსებობს კიცებულებაზე დაფუძნებული მოდელები და ეს უნდა გათვალისწინებული იქნას საჭიროებები და მკიცებულებაზე დაფუძნებული მუშაობის მოდელები. მეორე, ეს არის პროფესიონალიზმი. მაგის ამაღლებაზე უნდა წავიდეს მუშაობა, იმიტომ რომ აი უნდა ძალიან კარგი ისა ვთქვათ ტენდენცია გარკვეულ პოლიციელებს რომ გააკეთონ საქმე, მაგრამ უნდა იცოდნენ როგორ.
Schön war die Individuen, die Hochwellen, die Sachen, die wir uns überlegt haben, die Individuen, die Arian, die Individuen, die Arian, die Amiton, die Kaitwal ist in Nostro, Israels Kteba, Zaladoba, Arikwella, die Tagaris, die Askusgeblova. Die Madloba, mit dem Oxrom, Ratskarkoli, Monachazi, Momovali, Samokmendo, Gegmisa, Presak, Twins Mohazet, die mit dem Oxrom. Საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, როდესაც დაიწყებენ პროაქტიურ ქმედებას აი ძალადობრივი გარემოს შესაცვლელად, ჩვენი დღევანდელი დისკუსიის მონაწილეთა მოსაზრებები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. სამწუხაროა უბრალოდ რომ დღევანდელი ჩვენი დისკუსია ასეთი მძაფრი სტატისტიკის ფონზე წარიმართა, როგორი ტიპის ძალადობაც არის განსაკუთრებით ქალთა მიმართ ჩვენს საზოგადოებაში.